მოგესალმე, ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები, თემატური ტაროს თემატური გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები და ასე შემდეგ. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი გაშლა. ჩაფიქრებული პიროვნება თქვენი საბედოა. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშო ძენ დარო თქვენს რჩეულს. როგორ ხედავს აბა, ნამდვილად თქვენი საბედოა? აბა ვნახოთ. დარო გაიშლება, ოშო ძენ დარო გაიშლება სქემის მიხედვით. სქემაზე იქნება 7 შეკითხვა. პირველი შეკითხვა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა ინფორმაცია, ყველა ჩემი ნათქვამი, სიტყვა და წამოსული ინფორმაცია რეზონირდება თქვენს მიმართ, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა და ეს შეუძლებელია, რომ ყველაზე რეზონირდეს. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის ეხება ეს გაშლა. კარგით. ვნახოთ ახლა პირველი შეკითხვა. მისი განწყობა თქვენს მიმართ. მეორე შეკითხვა. მისი პიროვნება, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, მისი მენტალიტეტი. მეორე. მესამე. როგორია ურთიერთობაში ეს პიროვნება ახლა ამჯერად? მეოთხე. როგორი იქნება ურთიერთობაში რაღაც გარკვეული პერიოდის მერე? ხომ შეიძლება შეიცვალოს ხასიათი. მეხუთე. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ნახოთ აბა, მეხუთე. მეექვსე. როგორ ხედავს ჩაფიქრებულ პიროვნებას ტარო? როგორ აღიქვამს ამ პიროვნებას თქვენს საბედოდ? აბა ვნახოთ, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი საბედო. მეექვსე. და მეშვიდე. მეშვიდე. რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რჩევა ტაროსგან. ნახოთ აბა, მეშვიდე. პირველი. მისი განწყობა თქვენს მიმართ, მისი გრძნობები. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები, მისი განწყობა. აქ ჩანს მისი განწყობა, რომ თქვენზე უკეთესი მიაჩნია თავისი თავი და ახდენს შედარებებს თქვენსა და ვიღაცას შორის, თქვენსა და ვიღაცას შორის. რაღაც აი ასეთ შედარებებშია ეს პიროვნება. ძალიან მინდა გითხრათ, რომ ამპარტავანი პიროვნებაა, პატივმოყვარე პიროვნება და დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე. მეორე. მისი პიროვნება, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, მისი მენტალიტეტი. ეს ადამიანი არის თავისუფლების მოყვარული, არის მეამბოხე. ოღონდაც მას არავინ არ შეულახოს ეს თავისუფლება და არავინ არ, როგორ გითხრათ, დააბრკოლოს მისია ეს თავისუფლება, გესმით? პროცესში არავინ არ შეუშალოს ხელი თავისუფლებას, რომ ყველას გადაუვლის, ოღონდაც აი ეს თავისუფლება კონდეს. მესამე. როგორია ურთიერთობაში ახლა? ახლა ამჯერად იცით როგორია? კმაყოფილია ამ ურთიერთობით. ყოველ შემთხვევაში თქვენ ესე გრძნობთ მასთან თავს, რომ ის არის კმაყოფილი ამ ურთიერთობით. ნახოთ აბა, რამდენი ხანი იქნება კმაყოფილი, რამდენი ხანი გაგრძელდება მისი ეს კმაყოფილება. მეოთხე. როგორი იქნება ურთიერთობაში? ეს ადამიანი მაინც თავის ინტერესებზე წაგიყვანთ. თქვენ თუ შეძლებთ, ეს თქვენი ნება, თქვენი არჩევანია. ვნახოთ აბა, რამდენად შეძლებთ თქვენ, აი აქვე ამოვიღებ, რამდენად შეძლებთ მის დაკრულზე სიარულს. კი, თქვენ მზად ხართ
ზათხართ რომ იაროთ მის დაკრულზე, მაგრამ ძალიან დაგხლით, ძალიან დაიხლებით, იცით? იმიტომ რომ ეს თქვენი სხვადასხვა ტემპერამენტი იგრძნობა, მისი სხვა არის და თქვენი სხვა, გესმით? თქვენ უფრო მშვიდი ხართ, თქვენ უფრო წყნარი ხართ, ის უფრო აქტიურია. თქვენ იღლებით, უბრალოდ თქვენ დაიღლებით მისი აი ამ ხასიათით, მისი ამ აქტიური ცხოვრებით, დაიღლებით, ვერ გაქაჩავთ, გესმით? ვერ გაქაჩავთ. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას. ურთიერთობის პერსპექტივა, როგორც ასეთი ურთიერთობა, ჩანს, კი ბატონო, რაღაცა პერიოდი ჩანს ურთიერთობის პერსპექტივა. ეს არის მეხუთე. მეექვსე, როგორ ხედავს ჩაფიქრებულ პიროვნებას ტარო, როგორც აი თქვენს საბედოთ, როგორ არის ესეთი რამე, როგორც თქვენი საბედო. აბა ვნახოთ, როგორც თქვენი საბედო. შეიძლება იყოს კიდევაც საბედო, იცით? შეიძლება იყოს, შეიძლება მოიაზრებოდეს ეს პიროვნება თქვენს საბედოთ. ნახოთ, აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, თქვენი ერთადერთი სანატრელია ეს, რომ თქვენი დაოჯახება მოხდეს. მაგრამ ეს პიროვნება რაღაც არამგონია, რომ მზად იყოს დღეს ოჯახის შექმნისთვის. რაღაცა ოშოძენ დაროდან ესე ამოვიდა, არამგონია, რომ მზად იყოს. მოდით, რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, დარჩენა ამ ურთიერთობაში თუ გასვლა. ნახოთ, აბა რას გირჩევთ. აი დარჩენასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს, როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში ოშოძენ დარო? თქვენ თავს იგრძნობთ როგორც ჩიტი გალიაში. ძალიან დამღლელი, ძალიან დამთკუნველი იქნება ეს ურთიერთობა თქვენთვის. გამოგვიტავთ, შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, დაოჯახება მაინცამაინც არ ჩანს, მაგრამ ამ ურთიერთობის პერიოდში, განმავლობაში, ხო, შეიძლება თქვენ სამკურნალოს კი გახდეთ, ფსიქოლოგი დაგჭირდეთ. იმდენად ვერ გაუძლებთ თქვენ ამ პიროვნებას, თუმცა თქვენი გრძნობები ჩანს მის მიმართ, დიდი გრძნობები ჩანს. ჩემო კარგო, შეიძლება ითქვას, თქვენს გრძნობებს ეწირებით ამ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ ახლა, ლენორმან შევეკითხოთ, რას ფიქრობს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რას ფიქრობს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, ჩემო კარგებო. სწრაფი პასუხი ამოვიღოთ, მოდით, ლენორმანიდან და ასეთი შეკითხვა დავსვათ. როგორ ხედავს ლენორმანის აი ეს ორაკული თქვენი დაოჯახების პერსპექტივას? როგორ ხედავს თქვენი დაოჯახების პერსპექტივას? ვნახოთ აბა, კიდევ გაგთხილებთ, დაოჯახების პერსპექტივაზეა საუბარი. თქვენთვის არ არის ადვილი გადასატანი ეს ურთიერთობა. არის ორი სხვადასხვა პიროვნება, თქვენ და ის, ორი სხვადასხვა ტემპერამენტის ადამიანი. თქვენ გიყვართ ეს პიროვნება ძალიან. როგორც თქვენ გიყვართ ეს პიროვნება, მას ისე თქვენ არ უყვარხართ, თუმცა მოსწონს ამ ურთიერთობაში ყოფნა. გესმით? თუმცა მოსწონს ამ ურთიერთობაში ყოფნა. აბა ვნახოთ, ლენორმანის ორაკულს, ორაკული როგორ ხედავს თქვენი დაოჯახების პერსპექტივას. თუ მოდით, სანამ მანდამდე მივალთ, შევეკითხოთ რაღაცები. მოდით, ეს ბოლოს დავსვათ, ეს შეკითხვა. ეს შეკითხვა ბოლოს დავსვათ. მოდით, აბა ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, მისი განწყობა თქვენს მიმართ, მისი გრძნობები, მისი განწყობა. ო, ნახე, რა კარგად არის თქვენს მიმართ განწყობილი. ძალიან კარგი. მისი პიროვნება, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, მისი მენტალიტეტი. ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. როგორია ურთიერთობაში ეს ადამიანი ეხლა? როგორია ეს ადამიანი ურთიერთობაში? ცოტა ცივი, ცოტა ცივი, დისტანციური.
გრძნობებით კი როგორ არა გამოხატავს თქვენს მიმართ გრძნობებს, მაგრამ დისტანციურია, მთლიანად არ იხსნება, არ იხსნება ეს პიროვნება. როგორ ხედავს წარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? როგორ ხედავს პერსპექტივას? ისიც როგორ არის, რაღაცა დროში გაიწელება ეს ურთიერთობა, მაგრამ სტაბილური ურთიერთობა, მას არავინ არ ყავს თქვენს გარდა. Შეიძლება ითქვას, აქ ესეთი მამაკაცის ესეთი ფსიქოტიპია, რომელიც არის კაცრი და ამავე დროს მოსიყვარულე. რაღაც აი ესე მგონია, კაცრი და ამავე დროს მოსიყვარულე, დისტანციური, ბოლომდე არ იხსნება თქვენთან. მეხუთე, როგორ ხედავს წარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? თქვენ ამოხვედით მეხუთაბა ამ ურთიერთობის პერსპექტივას. ამ ურთიერთობაზე არის საუბარი, თქვენი ახლობლების მიწერმოწერა, აგრეთვე თქვენი აი შემოკარგო პერსპექტივა მართლაც გაქვთ. მართლაც არის დიდი პერსპექტივა თქვენი დაოჯახების ამ პიროვნებაზე. მოდით, როგორ ხედავს ლენორმანი ამ პიროვნებას, როგორ აი თქვენი საბედო, როგორ ხედავს? აბა, სასწაულია, ნახეთ, ეს პიროვნება არის თქვენი საბედო ნამდვილად. კიდევ გეუნებით, ეს ინფორმაცია არის საჯარო და ვერ მოგცემთ გარანტიას, რომ ყველაზე რეზონირდება. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისი ურთიერთობაც არის აი ასე, ვისი ჩაფიქრებული პიროვნებაც არის აი ასეთი, როგორც დავახასიათებ მე ეს პიროვნება, აი მისთვის არის ეს ინფორმაცია, მასზე რეზონირდება. ესე იგი, თქვენ საბედოთ მოიაზრება ეს პიროვნება და მოდით ახლა რას გირჩევთ ლენორმანი ამ ურთიერთობაში. გირჩევთ შემოკარგო, რომ მიიღოთ ეს პიროვნება ისეთი, როგორიც არის და რაღაცნაირად აუბოთ ხარი და ესე იგი შესვენება გააკეთეთ რაღაცა, აი კარგი იქნება, რომ რაღაცა მედიტაციებით, რაღაცეებით, აი თქვენი თავი გაწონასწორდეს ცოტა, გაიწონასწორეთ ემოციები და გრძნობები, გესმით? ცოტახანს შეისვენეთ, ცოტახანს დაისვენეთ მისგან და უთხარით, რომ ერთი კვირა გჭირდებათ მისგან დასვენების, იმიტომ რომ თქვენ ჩანხართ დაღლილი ხართ. შეიძლება იცით, დიდი სიყვარულითაც დაიღალოს ადამიანი, შეიძლება ემოციებით, სიყვარულით, თავისუფლად შეიძლება, როცა ადამიანის ნერვული სისტემა ვერ უძლებს ამხელა გრძნობებს. თქვენ გჭირდებათ დასვენება. დაისვენეთ, შემოკარგო, თქვენ ძალიან კარგი ბედი გელოდებათ ამ პიროვნების სახით. შესანიშნავი კარტი ამოვიდა. მე შემიძლია აქედან აი ესეთი იღბლიანი არკანები ამოვიღო თქვენთვის, რაც ძალიან უხვად ამოვიდა პირადად თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებთ მე და ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. აი ნახეთ, ჯვრის წერის ბეჭედი, ემოციები, სიყვარული, ჯანმრთელობა, ჯანსაღი გრძნობა, გესმით? ჯანსაღი გრძნობა. და აი ეს სოციუმში თქვენი ხალხის საუბრები ამ ურთიერთობაზე ძალიან პოზიტიურად განწყობილი და აგრეთვე აი ესეც ეს საუბარია ყველაფერი ოჯახზე და სახლის ფუძეზე, ოჯახის შექმნაზე. აი ესეთი არკანების კომბინაცია, შემოკარგებო, თქვენ ხართ ბევრნი ახლა და შეიძლება ძალიან ძალიან ბევრ ადამიანს ენიშნა ეს ინფორმაცია, როგორც თქვენი ბედნიერი მომავალი. გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. აი ასეთი ინფორმაცია მოგვაწოდა ოშო ზენტარო და ლენორმანმა. ოშო ზენტაროში უფრო რაღაც დაწვრილებით ამოვიდა რაღაცა ესეთი პროგნოზი, ესეთი ინფორმაციები, რაღაცა წვრილი რაღაც ესეთი უარყოფითი, ცოტა ნეგატიური დამოკიდებულებები. Ну, რა თქმა უნდა, ცხოვრებისეული.
რომელი წვილი გინახავთ თქვენ, რომ ცოტა კამათი არ იყოს, ან გინგლაობა არ იყოს, ან რაღაცა, მაგრამ სადაც არის დიდი სიყვარული, ხო, ყველგან არის, როგორც ყველგან დაიძლევა აი ასეთი უთანხმობა და ასეთი კამათი. მინდა გისურვოთ, შემოკარგებო, დიდი სიყვარული, კარგი ლამაზი ოჯახის შექმნა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა და წარმატება. პერსონალურად ტაროს კარტის გააშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს, ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის პირადად თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას. თქვენ იქნებით შეიარაღებული ამ ინფორმაციით, დამშვიდდებით ამ ინფორმაციით, რომ გაერკვევით სიტუაციაში, გაერკვევით ადამიანის გრძნობებში და ასე შემდეგ. და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი პროგნოზები ტაროდან ამოსული და არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა. მადლიერების გამოხატვა, რომელიც აუცილებელია ტაროს მიმართ თქვენთვის, ჩემთვის და სრულად ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.